Ilkanshi, Mukhranis Velis teritoriaze, arsebobs adgili, romelsats shuaguli hkvia. Am sivrceshi ghia da dakhuruli ghonisiebistvis shesanishnavi garemoa. Tumtsa rogor ikvneba es garemo. Es mative sanergis damsakhureba, sadats aghsanishnavia rom umaglesi kharisqis dekorativuli mtsenareebis mravolperovani archevania da tanats kartul niedakshi gazrdeli. Ninia Zuyadadzes umas mizles sanergeshi da detalebs akhla misi siujetidan shevtkvt. Mukhranis velze tmashi gulis kunzulis irgvli mravali funktsiis mkone tsalkoti arsebobs. Adgilsats ase daerkva shuaguli. Akhla uko simtsvani tsavse garemos 2019 cels chaiqara saputsveli. Shuagulshi 7 ganskhovebuli sivtsisadmi adgilobrivebisa tu utsqveli turistebis qoradgeba arasdros neldeba. Ჩვენ ვიმყოფებით საგონისიებო სივრცე შვაგულში, რომელიც თბილისთან ახლოს მდებარეობს მუხრანის ველზე, სოფელ წილკანში. შვაგული მულტიფუნქციური ადგილია, სადაც სხვადასხვა ტიპის ღონისძიებას მასპინძლობთ და ბევრი სხვადასხვა მიმართულება გვაქვს. Ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც გახდა შვაგული პოპულარული, მისი ულამაზესი კარმიდამო ბაღი და უნიკალური მცენარეებია. Შესაბამისად, ზუსტად შვაგულის სანერგის პროფესიონალების დამსახურება და დღეს ისინი მოგვიყვებიან უფრო დეტალურად თუ რა განაპირობებს ამ მცენარეების უნიკალურობას და პოპულარობას შესაბამისად მოხარებლებში. Საქართველოში ყველაზე დიდ სანერგეში ქართულ ნიადაგში გაზრდილი მცენარეების დათვალიერება და მათი შერჩევა ნებისმიერ სურვილს თავად შეუძლია. Მცენარეებს აქ სპეციალისტები ზრდიან, რადგან შემოდგომა მათი გადარგვისთვის ერთ-ერთი საუკეთესო დროა, აქ დიდი ფუსფუსი შეიმჩნევა. Გადავწყვიტეთ ადგილობრივ კლიმატთან შეგუებული ენერგების უპირატესობის შესახებ აქ მომუშავეებისგან მეტი გაგვეგო. Mocharul i-a rămas gestumbre, ciuva guli sanergeși, ciuva zbagnași, ciuva sanergeși nebulia, ciuva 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 წარმოებული ადგილობრივ ნიადაგზე შეგუებული ადგილობრივ პირობებს, რაც უზრუნველყოფს მის გახარების მაღალ პროცენტულობას. Ჩვენ თავის დროზე შემოვიტანეთ ევროპიდან სხვადასხვა მცენარეები, შემდგომ აქ ვამრავლებთ, ვაწარმოებთ მცენარეებს, აქედან გამომდინარე ჩვენი მცენარე ბევრად ხელმისაწვდომია, გვაქვს სხვადასხვა საუკეთესო ფოთლოვანი, წიწოვანი, ყვავილოვანი, ფოთოლმცველი და მარაწვანი მცენარეების სხვადასხვა ზომის ფართო არჩევანი. Ასევე ვაწარმოებთ მრავალკომპონენტიან რულონულ გაზონს, რომელიც დიდი პოპულარობით გამოირჩევა მომხმარებელში, გამოირჩევა კარგად განვითარებული ფესვა სისტემით და საუკეთესო ხარისხით. Შუაგულის ენერგიაში კომფორციის ისიცქმის, რომ აქ ყველაფერი ხელმისაწვდომია და თანაც ერთ სივრცეში განთავსებული, ვისაც საკუთარი ბაღის უკვე გაზრდილი და ფორმირებული მცენარეებით გალამაზება სურს, მოლოდინის გარეშე შეუძლია სასურველი შედეგის მიღება. Თანაც ეს სანერგი აღმოჩნდა სივრცე, სადაც ცოდნის მიღება უამრავმა ადამიანმა შეძლო, მათ შორის პაატა ბაშარაულმაც, რომელიც ხეებისგან ულამაზეს ფიგურებს ქმნის. დაარსების დღიდან მუშაობ შუაგულის ენერგიაში, სულ მინდოდა რომ მესწავლა ფორმირება მცენარის, ძალიან დიდი ინტერესი მქონდა და შუაგულის ენერგია მომცა ეს შესაძლებლობა. Მე ვარ ახალგორიდან დევნილი. Ჩვენ ენერგიაში მუშაობენ ძირითადად ახალგორიდან ლიახვის ხეობიდან დევნილები. Ფორმირება სჭირდება საკმაოდ დიდი დრო, სადღაც 5-6 წელი დასრულებული შედეგი მივიღოთ. Ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი პირველები, ვინც დაიწყო საქართველოში ამ მცენარების ფორმირება, რათა მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი ყოფილიყო ფორმირებული მცენარეები. Შუაგულში არა მხოლოდ უფროსებისთვის, არამედ ბავშვებისთვისაც ზღაპრული სამყარო შექმნა გადაწყვიტეს. Შემეცნებითი თავგადასავალი და ბოლოს პატარა მებაღის დიპლომი. Როგორც ამბობენ, ეს ყველა ბავშვისთვის საინტერესო ტური აღმოჩნდა. Შუაგულმა სანერგესთან კოლაბორაციით შექმნა ახალი პროექტი ეკოტური, რომელიც პირველ რიგში როგორც ბავშვებისთვის, ასევე მშობლებისთვის ძალიან საინტერესოა, ვინაიდან დაახლოებით 30 წუთი სავალზე თბილისიდან ულამაზეს გარემოში ბუნებას და ბავშვები მთლიანად წყვებიან ციფრულ სამყაროს, თავიანთი ხელებით რგავენ ყვავილებს, რომელსაც შემდეგ დედიკოებს ჩუქნიან. შემდეგ მათ ეძლევათ შესაძლებლობა ნახონ თუ როგორ ულიცხინაურ ცხოველებსა და ფრინველებს და საბოლოოდ დღეს ძალიან ლამაზად ვასრულებთ შუაგულის სიმწვანეში. Ეკოტურიზმის მართულები დაინტერესება ძირითადად კერძო სკოლებისგან გვაქვს და დიდი იმედი მაქვს რომ საჯარო სკოლებიც აქტიურად ჩაერთვებიან ამ პროცესში, ვინაიდან ბავშვების ეს აღტაცებული და ბედნიერი თვალები აუცილებლად ყველა მშობელმა უნდა გამოსცადოს. 12 ჰექტარზე გადაჭიმული სანერგე 500-მდე სახეობის მცენარით. პროფესიონალთა გუნდი, რომელიც ეზოს დაგეგმარებასა და მცენარეების კვალიფიციურ ჩარგვას, ასევე გაზონის დაგებას და სარწყავი სისტემების მონტაჟს უზრუნველყოფს. ეს შუაგულის სანერგია, ადგილი, რომელიც შემოიტანს სიმყუდროვეს თქვენს სახლებსა თუ ეზოებში. დიდი
მადლობა ნინია ზვიადაძე, რომ უფრო კარგად გაგვაცნო შუაგული, რომელშიც მე ვარ ნამყოფი და ძალიან მიყვარს და მომწონს. აჰა, ასე იგი შენი რეკომენდაციაც აქვს.